მოგესალმებით, ბატონო გიორგი. მოგესალმებით. მოგესალმებით, სამომშვიდობო. და პირველივე კითხვას დაგისვებთ, რატომ ვერ ხერხდება მისი განო ილია ჭავჭავაძის გაყვანა წმინდანობის ველიდან, რატომ ასოცირდება ხშირად ის მხოლოდ ილია მართალის სახელთან? იცით, ასეთი გადაწყვეტილება მიიღო 1987 წელს საქართველოს საპატრიარქომ და შესაბამისად ის იქნა შერაცხული წმინდანად და აქედან ფაქტობრივად შეიქმნა, მე ვიტყოდი, შეიქმნა ილიას ორეული, ილია ჭავჭავაძის ორეული. მაგრამ ეს არ ყოფილა პირველი ორეული. ანუ ილია მართალი ეს არის ერთ-ერთი ორეულთაგანი ილია ჭავჭავაძის. ეს ბედი, ეს გარკვეული ბედის წერა არის ადამიანების, რომლებსაც განსაკუთრებით დიდი როლი მიუძღვით და მათი დამსახურებაც შესაბამისად ფასდება და სხვადასხვა პოლიტიკური იდეოლოგიები და ამ შემთხვევაში ვიტყოდი, რომ საქართველოს საპატრიარქოს ეს ნაბიჯი პოლიტიკური ნაბიჯი იყო, იდეოლოგიური ნაბიჯი იყო, ანუ ილია ჭავჭავაძე გადაეყვანა თავის პანთეონში, ასე ვთქვათ, ანუ ის გამოეყენებინა. და ეს ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ყველა წმინდანის ინსტიტუტი ეს არის ინსტრუმენტი, გარკვეული იდეოლოგიური ინსტრუმენტი ეკლესიისათვის, არა? და შესაბამისად ის პირობა შეგვიძლია მგონი ბრძოლა ამ ინსტრუმენტების წინააღმდეგ, მაგრამ რაღაც გვაკლია და საინტერესოა, რა გვაკლია იმისთვის, რომ მოხდეს ილია ჭავჭავაძეს უფრო მრავალპროფილური გააზრება და არ იყოს ის მხოლოდ მხოლოდ ერთ ველში შესწავლილი. იცით რა არის, ეს მე მგონი ხდება კიდევაც ასე, ანუ ხდება მისი შესწავლა სხვადასხვა კუთხით და შესაბამისად მე ვიტყოდი, რა, მარტო შესწავლაზე არ არის საქმე ეხება მის გამოყენებას, მის ინსტრუმენტალიზაციას, ანუ მის გამოყენებას ისევ და ისევ გარკვეულ იდეოლოგიურ ინსტრუმენტად. მოდი თუ შეგვიძლია დავიწყოთ, რომ ილიას გამოყენება დაიწყო პირველად საბჭოთა ხელისუფლებამ, ძალიან წარმატებულად სხვათა შორის, და უამრავი წარმოდგენა და სტერეოტიპი ილია ჭავჭავაძის შესახებ ეს სწორედ 1930-იანი წლებიდან მოდის. 1927 წელს აღინიშნა საბჭოთა დონეზე, საბჭოთა კავშირის მასშტაბით ილია ჭავჭავაძის დაბადების 100 წლისთავი და შესაბამისად აქედან უკვე ფაქტობრივად ახალი კულტი, ახალი საკულტო ფიგურა შეიქმნა ილია ჭავჭავაძის სახით. ის უკავშირდებოდა ის ფაქტობრივად საბჭოთა ხელისუფლების ჩასვლა იმ იდეოლოგიურ ჩარჩოებში, რომელიც მის მიერ იყო შექმნილი. და პლუს კიდე ამას დაემატა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. საბჭოთა პერიოდში, აი სწორედ 30-იან წლებში, ხდება ილიას სტილიზაცია სტალინის ფაქტობრივ მამად, სიმბოლურ მამად. და ამ სამისოთ გარკვეული კორექტივები შეტანა ქართულ ლიტერატურულ ნარატივში, იმ ნარატივში, რომელიც ილია ჭავჭავაძემ შექმნა. ყველაზე მეტად ეს შეეხო ბაზალეთის ტბის სიმბოლოს. ბაზალეთის ტბაში იმ ოქროს აკვანში უცნობი ყრმა, რომელიც ასვენია და რომელიც თამარ მეფემ ჩადგა, ეს ოქროს აკვანი ილია ჭავჭავაძის სეულ მითოში ბაზალეთის ტბის. საბჭოთა პერიოდში ქართველმა მწერლებმა, მე დავასახელებ ორ ავტორს, ეს არის ერთი ილო მოსაშვილი და მეორე ალექსანდრე გომიაშვილი, ორივე დაწერა ბაზალეთის ტბის, ილიას სეული ბაზალეთის ტბის ახლებური ვერსია, საიდანაც აი ოქროს აკვნიდან ის უსახელო ყრმა ამოდის სტალინის სახით. ანუ სტალინის პერსონიფიკაცია მოხდა აი უსახელო ყრმასთან. და შესაბამისად ილია ჭავჭავაძე აყვანილი იქნა უკვე საბჭოთა წმინდანად შერაცხვა მოხდა ფაქტობრივად. ილიას მართლმადებლურ წმინდანად შერაცხვა, ეს უკვე მეორე ნაბიჯი, მეორე გაწმინდანება არის. პირველად ის მოხდა, მისი კანონიზაცია მოახდინა საბჭოთა იდეოლოგიამ. პირველივე პასუხი კითხვაზე, რა გახსენდებათ ყველაზე ხშირად ილია ჭავჭავაძესთან დაკავშირებით, იყო მამული ენა სარწმუნოება. როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ გამოვდივართ, ესე ვთქვათ, ამ კონტექსტიდან, ამ მოგლეჯელი თეზისიდან და რატომ შემოვინახეთ ყველაზე აქტიურად სწორედ ეს ფრაზა? იცით რა, აი ეს ამ ფრაზის გაჩენა მე შემიძლია ზუსტი თარიღიც დაგისახელოთ. ეს არის 1987-88 წლები, ანუ როდესაც ილია შეირაცხა წმინდანად. ეს არის ეგრეთ წოდებული პერესტროიკის ხანა საბჭოთა კავშირში და ამავე დროს ის ხანა, როდესაც ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა გამოდის ასპარეზზე. და ამ პერიოდში სწორედ ეს ფორმულა ილიასი, რომელიც მან დაწერა 21 წლის ასაკში თავის სულ პირველ პუბლიცისტურ წერილში, და აი ეს ამ ფრაზისგან სხვა თანმიმდევრობით ენა მამული სარწმუნოება
გადაიქცა დევიზად, გადაიქცა ლოზუნგად, პირდაპირი გაგებით ლოზუნგად, იქ იყო აი ტრაფარეტებზე ამოდა წერილი და როგორც რა ვიცი, დიდება ΣΚΚΠ-ს და პარტია ჩვენი მესაჯი ან ლენინის სიტყვები ისე მოგქონდათ და კიდევ უფრო ზუსტად ჩაენაცვლა მარქსის და ენგელსის ცნობილ სიტყვებს პროლეტარებო ყველა ქვეყნისავ შეერთით, რომელიც ეწერა მაგალითად ეპიგრაფად. მაგრამ ბატონო გიორგი 1867 წელს დიახ, 1867 წელს ერთ-ერთ წერილში ოსმალო საქართველო ილია წერს ციტატა: არა ერთობა ინისა, არცა სარწმუნოებისა, არის გამსაზღვრელი ერისა. ანუ მისი აზრით მოგვენებით ენა და სარწმუნოება არ განსაზღვრავს ერს, მაგრამ სამწუხაროდ არავინ არ იცის ეს წერილი და ეს იდეოლოგია ილიასი. რატომ მოხდა? იცით, ილია კიდევ ვიმეორებ, რომ ნახევრად არის როგორც წმინდანის და კანონიზირებული პიროვნებაც, ეს იდეოლოგიური ინსტრუმენტი არის, იდეოლოგიურად მრავალჯერ სტილიზირებული და დღესაც გრძელდება მისი სტილიზაცია არამხოლოდ ეკლესიის მხრიდან, არამედ ასე ვთქვათ, თავისუფალი ბაზრის იდეოლოგად სურთის გამო წარმოგვიდგინონ და რა ვიცი ნეოლიბერალიზმის ალბათ ერთ-ერთ პატრიარქადაც ან წინამორბედადაც არის საქართველოში არ ამარფო რაღაცა ოდიოზური პოლიტიკური გაერთიანებები, რომლებიც ამას ამ სტილიზაციას ახდენენ, არამედ ცოტა უფრო გარკვეული ისევე ამ თავისუფალი ბაზრის იდეოლოგიური პოზიციაზე ყოფი პოლიტიკოსები თუ თეორეტიკოსები, რომლებიც ასეთ სტილიზაციას ეწევიან ილიას. ანუ ეს პროცესი გრძელდება. აი დაუბრუნდეთ ოსმალო საქართველოს. რა თქმა უნდა, აი მარტო ის სიტყვები, რომ არცა ერთობა ენისა, არცა ერთობა სარწმუნოებისა და გვარტომობისა, ისე არ შეავსჭავლებს ჭვალავს ხოლმე ადამიანს ერთმანეთთან, როგორც ერთობა ისტორიის. ანუ ილიას თუ ჩვენ უკვე ერის გამსაზღვრელ განსაზღვრებას მოძებნით მასთან, აქ არის ოსმალო საქართველოში არის და არაფერ შუაში არ არის ის პირველი პუბლიცისტური წერილიდან, რომელიც თარგმანს ეხება თავად რევაზ შალვაძის ერისთავის კოზლოვისგან შეშლილის თარგმანზე და იქ ამაზე ლაპარაკი არ არის. სხვათა შორის, იცით, ძალიან კარგი ინტერპრეტაცია ეკუთვნის ამისა არჩილ ჯორჯაძეს 20 საუკუნის დასაწყისში. აი არჩილ ჯორჯაძე ესეთ ინტერპრეტაციას, არჩილ ჯორჯაძემ ეს სამი სიტყვა გადაიყვანა წარსულში. ჩვენი ხალხი თავს იცავდა თავის მიწას, ენას, სარწმუნოებას. და ბატონო გიორგი, რამდენად შეიძლება სასკოლო სივრცე და ზოგადად საგანმანათლებლო სივრცე ებრძოლოს ამ პრობლემას და რამდენად შეიძლება ლიტერატურული მემკვიდრეობის მიღმა გაკეთდეს აქცენტები სწორედ აი ამ იდეოლოგიაზე? ისტრა საგანმანათლებლო სივრცე უნდა იყოს და თავისი არსით, ეს არის მისი ამოცანა და მოვალეობა, იყოს სწორედ ნეიტრალურ სამეცნიერო პოზიციაზე. ანუ არც მართლმადიდებლური სტილიზაცია არ ჭირდება ილიას და მის იდეოლოგიურ ინსტრუმენტად, არც თავისუფალი ბაზრის, არც კომუნისტური და ასე შემდეგ. ხო, მაგრამ გაიგივებულია როგორც მართლმადიდებლურ ეკლესიასთან და სახელმწიფო სკოლები თუ უნივერსიტეტები, სახელმწიფო უნივერსიტეტები, სახელმწიფო სეკულარული დაწესებულებებია და ილია უნდა დააბრუნოს მათ და თუ მასწავლებელს ამის ცოდნა არის შესაძლებელი რომ დაბრუნდეს იმ კონტექსტში, რა კონტექსტშიც ჩვენ ახლა საუბრობთ. იცით რა, განათლების სტანდარტებით უნდა მოხდეს ამისი, ეს არის სახელმწიფო ვალდებულება, რომ ის სტანდარტებიდან, განათლების სტანდარტებიდან ლაპარაკობდეს და არა რომელიმე რელიგიური თუ იდეოლოგიური პოზიციიდან ისწავლებოდეს, არა? წავიკითხოთ, რა წეს ეს ადამიანი, იმიტომ რომ ილიაზე, აი სადღეგრძელოს დონეზე და ლოზუნგების დონეზე დაყვანილი და ილია მართალი და როგორ შეიძლება მასზე საერთოდ მსჯელობა, რადგან წმინდანი ჯერ ვინ თქვა რომ წმინდანზე არ შეიძლება მსჯელობა, ეს რომელ რელიგიაში ამოიკითხეს ცოტა გაუგებარი არის. მაგრამ აი ეს უმეცრებაზე აგებული თუ ბოროტად გამოყენებაზე, იმიტომ რომ შესაძლოა მე ადამიანს ვიყენებ ინსტრუმენტად, ამას სხვა არაფერი ეწოდება გარდა ბოროტად გამოყენებისა, მისი ნააზრევის და მისი ნაღვაწის, ამის საწინააღმდეგო ქმედება და არა ის რომ კონკრეტულად რომელიმე ინსტიტუციამ, სკოლამ ან უნივერსიტეტამ მიზნად დაიზახოს, არა, მიზანი უნდა იყოს ნეიტრალური სამეცნიერო სტანდარტებით და ანალიტიკური თუ რა, ანუ არა რელიგიური და არა იდეოლოგიური პოზიციიდან წაკითხვა. წაკითხვა, ნახოთ რა წერდა თითო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი. აი ძალიან დაივიწყეს რომ ეს იყო ძალიან დიდი სოციალური კრიტიკოსი. ილია ჭავჭავაძე. დიახ, იმედია შეძლებს ჩვენი სასკოლო სისტემა ამ ყველაფრის შეცვლას და ილია არ იქნება მხოლოდ ან მხოლოდ ან წმინდანად ან წერლად განხილული და შესწავლილი, როგორც ხდება ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა გიორგი მაისურაძე, ფილოსოფოსი იყო ჩვენი კაცამის სტუმარი.